გამარჯობა. დღეს თუ მოგიყვეის თუ როგორ აქცია ის იმუნური სისტემა ძალიან ძლიერად ხდები, ანუ იმუნური სისტემის გარეშე ჩვენი ორგანიზმი ფაქტობრივად არაფერი არ არის, ხდები და როცა ეს სისტემა არ მუშაობს სწორად ან არ მუშაობს ძლიერად, ხო აი ამ შემთხვევაში უკვე პრობლემაა, იმიტომ რომ აი ყველაფერი გემართება ხოლმე დაწყებული ინფექციები და დამთავრებული სიმსვნეებითაც, ხო? სიმსვნეების განვითარების ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ არ მუშაობს კარგად იმუნური სისტემა და დროულად მას ვერ ამარცხებს. ხო და საქმე რა შეიძლება, ანუ ძალიან ბევრს გონია, რომ იმუნური სისტემის გაძლიერება შეიძლება როგორ იცი, აი თქვა, წავა აფთიაქში, იყიდის თქვა რაღაცა ციტოკინს, რაღაცა ქემოკინს, რაღაცა ინტერლეიკინს და აი მათი დალევის მერე ეს იმუნური სისტემა თქვა კუნთებზე შედგება. ეგრე არ ხდება, ხტები, ანუ მედიკამენტები, რომლებიც აძლიერებს იმუნურ სისტემას, ასეთი ჩვენ რეალობაში არც გვაქვს და თუ გვაქვს, ისინი გამოიყენება ზოგიერთ შემთხვევებში, ზოგიერთი დაავადების დროს, ასე რომ შეშ მედიკამენტებზე, ასე რომ თქვა ორიენტაციას. მე გიტყვი, 5 მარტი ჩევას როგორ გაზარდო იმუნური სისტემის აქტივობა ძალიან ძალიან მარტივად და დანახარჯების გარეშე. კაი, რა თქმა უნდა, რა არის ცი ახლა ამ რჩევებს რომ გვისმენთ, ხო, ანუ თქვენ გეგონებათ რომ ეს რჩევები არის რაღაცა აი ყურით მოთრეული, არა და ამ რჩევებს აქვს უკან ძალიან სერიოზული ბაზა, ამიტომ შეეცადე რომ ეს რჩევები არა მარტო მოისმინო, ასევე გაითვალისწინო, ხდები თუ მართლა გინდა რომ იმუნური სისტემა იყოს აი კლდესავით. დაიწყოთ მოშე ძალიან მარტივად რა. პირველი შე ამგეთყვი იმას რომ ეს არის საკვები, ხდები რა თქმა უნდა აქ საუბარი ეს საკვებს. აქ ხუთი ჩევა იქნება. ყველადავით მოისმინეთ თითოეული მათგანი, იმიტომ რომ ყველა მათგანი იქნება ძალიან კარგად შერჩეული. პირველი ეს არის საკვები, ხო? ანუ რატო საკვები? საკმე რა შეიძლება იცი? ანუ ნახე დააკვირდი. თუ შეგიძლია რომ შენი იმუნური სისტემა იყოს ძალიან ძალიან ძლიერი, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ აი აქ საუბარი არის აი ამ სხვი ნაწლავზე, კალთეს სწორი ბაქტერიული ფლორა. საქმე რა შეიძლება, ანუ ჩვენი ნაწლავები ეს არის ის ადგილი, სადაც ვაჯიშობენ ჩვენი ლიმფოციტები, ხვდები? ანუ ჩვენი ჯარისკაცები, ხვდები? ყველა ჯარისკაცი სადღაც გადის წვრთნას, ხო? ხო და ჩვენს ორგანიზმში ჩვენი ლიმფოციტები წვრთნას გადიან მათ შორის ნაწლავებში, ხვდები? ამიტომ თუ გინდა რომ იქ გაიარო მათ კარგი, ასე რომ თქვა ტრენინგი, კარგი ვარიში, ხომ? იქ უნდა გქონდეს ძალიან კარგი ბაქტერიული ფლორა. ამ კუთხით ჩვენ გამოგადგება სწორი საკვები და ერთ-ერთი ასეთი სწორი საკვები ეს არის იოგურტი. იოგურტი შეიცავს პრობიოტიკებს. რა არის პრობიოტიკი? ეს არის ასე რომ ვთქვათ, სასარგებლო ბაქტერიები, რომლებიც ჩვენს მსხვი ნაწლავში სახლდებიან, ბიფიდობაქტერიები, ლაქტობაქტერიები და ასე შემდეგ და ისინი ჩვენს ასე რომ ვთქვათ, ბაქტერიულ ფლორას აყალიბებენ სწორი კუთხით და ხელს უშლიან სხვა მავნე ბაქტერიების სოკოებს და პარაზიტების გამრავლებას. ასე რომ დაიმახსოვრე რომ ესე იგი ნაწლავური ფლორა უნდა ჩამოაყალიბო სწორად და ამ კუთხით გამოგადგება პრობიოტიკები. ასევე გამოგადგება საკვები, რომელიც და არის თქვა ვიტამინები. თქო რომელი ვიტამინები? თქვა ვიტამინი B6-ით. სად არის ვიტამინი B6? ის არის თქვა ქათამში, ის არის მაგალითად ორაგულში, ის არის პუნაში, ის არის ბანანში, ის არის ნებისმიერ წვანე ბოსნეულში, კარტოფილში. ვიტამინი B6-ი სჭირდება ჩვენს ლიმფოციტებს, რომ ეს მიტოქონდრიები ამუშაონ და ქონოთ კარგი ენერგია. გარდა ამისა ეს არის C ვიტამინი. რა თქმა უნდა, C ვიტამინს ასევე სჭირდება ჩვენს ორგანიზმს, იმიტომ რომ C ვიტამინი, ისევე როგორც E ვიტამინი, არის ანტიოქსიდანტი და ეხმარება ჩვენს ორგანიზმს აი ამ თავისუფალი რადიკალების წინააღმდეგ ბრძოლაში. C ვიტამინს ძალიან კარგი წყარო, ეს არის ციტრუსები, მაგრამ არ დაგავიწეს რომ ის კიტრი პომიდორის სალათს რო აკეთებ, ხომ? ის პომიდორი ასევე არის ძალიან კარგი წყარო C ვიტამინს, ამიტომ მიირთვი ბროკოლი მიაყოლეს, ისპანახი გააკეთე კიდევ, ხო? ანუ მშვენიერი იქნებოდა C ვიტამინის კუთხით. ასევე E ვიტამინი. E ვიტამინი ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ამიტომ E ვიტამინი არის საკმაოდ სერიოზული ანტიოქსიდანტი. ოქსიდანტი. E ვიტამინი ძალიან ბევრია ნუში, ძალიან ბევრია მასშტაბია მიწისთხილის კარაქში. E ვიტამინი ასევე ძალიან ბევრია მზესუმზირაში, ხვდები? E ვიტამინი ანტიოქსიდანტია და ის ეხმარება ჩვენს ორგანიზმს, რომ ათება ადვილად არეგულიროს, ხვდები? დაიმახსოვრე ეს რაღაცა. და ყოველდღე მიაქციი ფაქტს, რომ სჯობს ეს ვიტამინები მიიღოს საკვები, ვიდრე დანამატები, ხვდები? ანუ დანამატები არ ჭირდება მიიღე უშუალოდ საკვების სახით. გარდა ამისა ასევე გირჩევ იმას, რომ ანუ ხილის წვენი ნაკლებად გამოიყენო და ჯოს პირდაპირ ხილი მიირთვა, ამიტომ რომ ხილის წვენში ძალიან ბევრი შაქარია და ეს შაქრებს როცა შენ იღებ, ხო, ანუ ამ შემთხვევაში წონაში იმატეთ, წონაში რომ იმატებ, მერ და მერ უკვე მიდრეკილი ხდები მეორე ტიპის შაქრიან დიაბეტის განვითარებისკენ და მეორე ტიპის შაქრიან დიაბეტი და ჭარბი წონა, ეს არის ის ორი რაღაცა, რაც ასუსტებს ჩვენს იმუნურ სისტემას. კაი, საკვებს მოვჭით. მეორე ჩევა ეს არის ვარჯიში. რა თქმა უნდა, ვარჯიში, რატო ვარჯიში? იმიტომ რომ როცა შენ ფიზიკურად ხარ აქტიური, ხო, თქვა დარბი ხარ, ცურავ სიტყვაზე, რავის დაკავებული ხარ, თქვა სიმბილით, ლაშქრობაში მონაწილეობ, ხო? ამ შემთხვევაში შენი კუნთები სული კუმშება. და მე რა რო ეს კუნთები კუმშება? მე ის რომ მოძრაობს ლიმფა. ლიმფა ეს არის ის სითხე, რომელშიც არის ჩვენი ლეიკოციტები, ჩვენი ლიმფოციტები, ხვდები? ლიმფა ეს არის ის სითხე, რომელიც გადაადგილებს აი ამ
პათოგენებსა ლიმფოციტების მიმართულებით ლიმფური კვანძებისკენ და იქ ხდება სწორედ ბრძოლა აი ამ პათოგენების წინააღმდეგ. ამიტომ ლიმფა უნდა ამოძრაო, ხდები? Და ლიმფის მოძრაობა შეიძლება ფიზიკური აქტივობით. ამიტომ რაც უფრო აქტიური ხარ ფიზიკურად, მით უფრო მეტია ლიმფის მოძრაობა და მით უფრო ძლიერია იმუნური სისტემა, ხდები? ეს რაც დაიმახსოვრეთ. რამდენი უნდა იყოს ფიზიკური აქტივობა დღეში? 9 საათი, ხდები? 9 საათი საკმარისი არის, რომ ეს ლიმფა იყოს ძალიან, ასე ვთქვათ, მოძრავი ჩვენს ორგანიზმში და ყველა პათოგენი შეახვედროს კოცს. და ასევე რეგულარულიც უნდა იყოს, ხო? ახლა შენ დღეს ივარჩიო და ხვალ დაგავიწყდეს, ესე ეგეთი მიდგომა არ გამოგადგება. მესამე რჩევა ეს არის ჰიდრატაცია, ანუ სითხეების მიღება. რა თქმა უნდა, სითხეები დღეში 2-2.5 ლიტრი, ხვდები? რატო სითხეები? ისევ ძალიან მარტივი რაღაცის გამო. სითხეები, იმიტომ რომ ანუ ჩვენი ლიმფა, ის სითხე, რომელიც რომ ჩვენს ორგანიზმში გადაადგილებს აი ამ პათოგენებს იმ მებრძოლი უჯრედების მიმართულებით, რომ იქ განადგურდნენ, ხო? სწორედ რომ შედგება სითხისგან, ლიმფის 96% არის სითხე. ამიტომ სითხეები უნდა მიიღო, რომ აი ეს ლიმფა, ანუ სითხე იყოს, ასე რომ ვთქვათ, კარგად ჰიდრატირებული, ხვდები? და კარგად დაიმახსოვრე, რომ სითხეების ასრული არის, რომ არ მიიღო, ვთქვათ, ხილის წვენის სახით, ხვდებით, რომ ხილის წვენში ძალიან ბევრი შაქარია და იმ შაქარს მარტო ჩვენ კი არა, პათოგენებს იყენებენ და უფრო და უფრო მრავლდებიან, ხვდები? ასე ვეღარ ხვდები ასაკეთებს საბოლოო ჯამში. გარდა ამისა, წვენში ძიმატებ და ეს კიდევ უფრო ხელს უწყობს შენს უძრაობას. ანუ ეს ეგი სითხეები. გარდა ამისა, სითხეებს რომ იღებ, ხო, ანუ შეიძლება ლორწოვანი გარსები უკვე უფრო ტენიანია, ხვდები? როცა ლორწოვანი გარსები ძალიან მშრალია, ვთქვათ, ცხვირის ხრო, სასუნთქი გზებისა, ხო, მშრალი ლორწოვანი გარსები პათოგენებისგან ჩვენ ვერ გვიცავს, ხვდები? ამიტომ სითხეების მიღება ლორწოვან გარსებს კიდევ უფრო ასველებს და ეს ჩვენთვის ძალიან კარგია. მეოთხე რჩევა შეიძლება იყოს, ეს არის ძილი. რა თქმა უნდა, ძილი, იმიტომ შენ თუ არ გძინავს, ხო, ამ შემთხვევაში შენი იმუნური სისტემა ისე დანგრეულია, ხვდები? აი, აღარაფერი აღარ შეუძლია და ძილში რა მოიაზრება იცი? ის კი უბრალოდ დაწვიდა გამოიცინო. არა, ეგ არა. ნახეს რომ დაახლოებით 164 ადამიანი შეისწავლეს და ამ 164 ადამიანში რომ ჩაატარეს კვლევა, ვისაც 6 საათს ნაკლები ეცინა, მათში უფრო ხშირი იყო ინფექცია ვიდრე მათში, ვისაც ეცინა 6 საათზე მეტი. დაიმახსოვრე, თუ შენ ხარ ასე რომ თქვა დასული ადამიანი, დღეღამეში უნდა გეცინოს 7 საათზე მეტი, ხვდები? 7 საათზე მეტი უნდა გეცინოს დღეღამეში. თუ ციტყვაზე საუბარი არის, თქვა ახალგაზრდაზე, მაშინ დღეში 8 საათი, 9 საათი, 10 საათი და ასე შემდეგ. საქმე რა შეიძლება, ანუ ძილი უნდა იყოს ხარისხიანი. ბევრს გონია უბრალოდ დაიძინებს და ეს არის რაც გამოადგება იმუნურ სისტემას. ეს ტყუილია. ძილი უნდა იყოს ხარისხიანი, რას ნიშნავს? ეგ იმას ნიშნავს, რომ უნდა გეცინოს გრილ ოთახში, ოთახი უნდა იყოს გრილი. კონდიციონერი, სწორედ რომ ღამის საათებში უნდა ჩართო და არა დღისი, ხვდები? ღამის საათებში უფრო საჭიროა კონდიციონერი, რომ ჩვენს ორგანიზმს ძილის დროს ჭირდება დაბალი ტემპერატურა. ეს დაიმახსოვრე, ძილის დროს ოთახში ტემპერატურა უნდა იყოს დაბალი, გრილი. გარდა ამისა, ოთახში არ უნდა იყოს სინათლე, ანუ იქ კომპიუტერი ჩართული, ტელევიზორი ჩართული, იქ ტელეფონი ჩართული, ანუ სინათლე არ უნდა შემოდეს ოთახში. ოთახი უნდა იყოს ძალიან ძალიან ჩაბნელებული, ხვდები? რომ შენ კარგად გეცინოს. ეს არის ძილის ჰიგიენა. ან გამოიყენო სპეციალური, თქვათ, სათვალეები, რომელსაც იკრავენ ხოლმე თვალებს, რომ სინათლე არ შეაღწიოს, თქვა თვალის კაკალში. ასევე უნდა გახსოვდეს, რომ ოთახი უნდა ნიავდებოდეს, ხომ? ანუ უნდა იყოს კარგი ვენტილაცია. გარდა ამისა, ანუ ძილის წინ არ უნდა ივარიშო, უშუალოდ ძილის წინ არ უნდა ივარიშო, უშუალოდ ძილის წინ საკვები არ უნდა მიიღო. ხვდები ეს რაღაცა? და ოთახი უნდა იყოს ძალიან მყუდრო, ხვდები? თუ ახლა იქ მეზობელი რემონტს აკეთებს, მაშინ ამ შემთხვევაში შენი ძილი არის ძალიან უხარისხო. და ვიტყოდი ასევე იმასაც, რომ მეხუთე რჩევა ეს არის საკუთრივ სტრესის შემცირება, ხვდები? სტრესი უნდა შეამცირო, იმიტომ რომ შენ თუ სტრეს, შენ თუ ხარ ემოციური ადამიანი და ყველაფერი მიგაქვს გულთან ახლოს, ხო? ამ შემთხვევაში შენს ორგანიზმში ძალიან ბევრია სტრესული ჰორმონის შემცველობა. რომელია სტრესული ჰორმონი? კორტიზოლი, ხვდები? და კორტიზოლი ეს დექსამეთაზონის ანალოგია ჩვენს სხეულში. ეს არის რაც ჩვენს იმუნურ სისტემას თქუნავს. ჩვენ ვიყენებთ კორტიზოლს, რომ დავთქუნოთ იმუნური სისტემა, ხვდები? ის იწვევს ლიმფოციტების კვდომას, აპოპტოზს. ამიტომ თუ შენს ორგანიზმში ძალიან მაღალი სტრესია, ხო, უფრო მიდრეკილი ხარ შენ ინფექციებისგან. ამიტომ სტრესი უნდა შეამცირო. სტრესი როგორ უნდა შეამცირო? ეს არის ის, რომ უნდა ივარდიშო, ეს არის ის, რომ უნდა გეძინოს, ეს არის ის, რომ უნდა ყავის კარგი მეგობრები, ხვდები? მათთან უნდა ისაუბრო, ეს არის ის, რომ უნდა ისწავლო ღიმილი, ხშირად გაიგიმო ხოლმე, ხვდები? თუ შენ ასეთი ადამიანი ხარ, ხო? ასე შენ სტრესისკენ მიდრეკილი ხარ, უნდა გაიგიმო, ხვდები? უნდა გაიგიმო, რომ ეს სტრესი შეამცირო. გარდა ამისა, ანუ სტრესი რომ შეამცირო, ხომ უნდა ისწავლო უარის თქმა, თუ რაღაც არ შეგიძლია თქვი უარი, ხვდები? უარის თქმას რომ ისწავლე, სტრესი ეგრევე შეიძლება შენ შეხეულში. ეს არის ისწავლო ჩახუტება, ეს არის ისწავლო მუსიკის მოსმენა, ეს არის ის, რომ ვთქვათ, ყავდეს ძაღლი და ის ასეირნო, ეს არის ის, რომ ვთქვათ, ჩამოწერო რაღაცებს ცხოვრებაში და ისინი გაითვალისწინო. და ასე დაიმახსოვრე, რომ არ მიიღო ხოლმე, ვთქვათ,
გაიცდამა ეს ენერგეტიკული სასმელები, ვიტამინები შეიცავენ დიდი რაოდენობით კოფეინს და კოფეინი, როცა შენ სტრესში ხარ, ხომ ამ სტრესს კიდევ უფრო გიხმავს, ხდები ამიტომ ეს შენ ნაკლებად გჭირდება. და მითხოვდი ასე იმასაც, რომ ბოლო რჩევათ ეს არის ის, რომ არ მიიღო დანამატები, ხდები აი ბევრი სიტყვაზე თქვა, სვამს ამ დევიტამინს, სვამს აი ამ თუთია, სვამს C ვიტამინს, დამიჯერე თუ შენ ისინი არ გაკლია და არ დაგიდგინდა, რომ აი ლაბორატორიულად დაქვეითებული რაოდენობა გაქვს თითოეული მათგანისა, მაშინ ისინი არ მიიღო ჯერთ ფინანსებს ხარჯო სულეთ ტყუილად, ხდები? თუ დევიტამინი გაკლია, მაგ შემთხვევაში მიიღე. თუ თუთია გაკლია, მაგ შემთხვევაში მიიღე. თუ C ვიტამინის ნაკლებობის ნიშნები გაქვს, აი მაგ შემთხვევაში მიიღე, ხდები? ისე შენ ისინი არ გჭირდება და ასევე შენ არ მიიღო კორტიკოსტეროიდები, ანუ ჰორმონები, თუ ის ექიმა უშუალოდ არ დაგინიშნა. ძალიან მარტივია, ხო ხედავ, არაფერი სასწაული არ გვითქვამს ჩვენ. ესე იგი, ეს რა ყოფილა? ეს არის საკვები, ეს არის ვარჯიში, ეს არის სითხეები, ეს არის ძილი და ეს არის სტრესის შემცირება. ხო მართლა, სითხეებს რა შეიძლება, ხო? ანუ ახლა ამ ზაფხულში, ხო, ჩვენ რომ ძალიან გცხელა, ძალიან ბევრ წყალს ვაორთქებთ, ეს შეიძლება იყოს დღეღამეში 4-8 ლიტრი, ხვდები? ამიტომ სითხეები ცოტა მოუმატე და როგორ უნდა მიხვდე, რომ სითხეებს სვამ არასაკმარისი რაოდენობით, როგორ და რომ შეხვა ტუალეტში, შარდი იქნება მუქი ფერისა, თუ სითხეებს არ სვამ საკმარისი რაოდენობით და თუ სვამ საკმარისი რაოდენობით, სითხეები გაღიავდება, ხვდები? ეს სულესა ის მარტივი რჩევები, როგორ გაზარდო იმუნური სისტემის აქტივობა. ძალიან მარტივი არ ჭირდება მედიკამენტები, ეს არის ის, რაც უნდა ამ შემთხვევაში გაითვალისწინო. მადლი დარჩებით, რომ ამ რჩევებს გაუძებ, რა თქმა უნდა, სხვებსაც. აბადროებით.